მოდი, მოდი, ჩუმად მოდი. აი ეს მანქანაა რო გეუბნებოდი. რომელი? აი ეს მანქანაა რო გეუბნებოდი. რომელი? აი ეს მანქანაა, ეს რო გეუბნებოდი. აა, ეს მანქანაა რომ მეუბნებოდი? აა. კაი, წავედით აბა. სად წავედით ბიჭო, შენ ნორმალური ხარ? რას ქვია წავედით? ეხლა მე და შენ ეს მანქანა უნდა მოვიპაროთ ჩუმად. უნდა მოვიპაროთ, გაიგო ყველა. როგორ უნდა მოვიპაროთ? აი, შეხედე. აა. მოკლედ, მე ეხლა კარს გავაღებ. შენ კიდე აქაურობა აკონტროლე, კორპუსებიდან არავინ გადმოიხედოს. წავიდა. თქვენ ქალბატონო ძალიან ხო შებრძანდით რა უკან რა? ბიჭო, რას აკეთებ? ნორმალური ხარ შენ, რას აკეთებ? გაგრძელე კაცო, შენ აქ მე ვაკონტროლებ, მიდი, მიდი. ბატონო? კი ბატონო, ჩამოხსენით სარეცხი და შედით მერე. რას ბიჭო, ნუ რას აკეთებ შენ? შენ კიდე გაგრძელე კაცო, მე რას მიყურებ, ვაკონტროლებ აქ, მიდი. ფარდა! ე. რას დარბიხარ წინ და უკან გააგრძელე, ვაკონტროლებ მე, მიდი. რას წამოვიყვანე საერთოდ რა. მე. შენ ხო არ გაგიჟდი ბიჭო? მანქანაში როგორ ჩაჯექი? მოუარე და ჩავჯექი. არაფერი არ არის, რას ეწვალები შენ კიდე? მოდი დაჯექი, ხო ხედავ არაფერი არ არის არა. რაღაც გავითო რა დაჯექი რა, არ არის არაფერი. ხო არ მინდა ეხლა ეს ზედმეტი ლაპარაკი. მომისმინე ეხლა. იცოდე სერიოზულად მოიქეცი და მაშინდელივით არ დაიწყო. ის მანქანა რო გავძარცვეთ და მობილური რო დაგრჩა. შენი მობილური. ხო, ჩემი მობილური. კიდევ კარგი ბიძაჩემის მანქანა იყო, თორე თავს როგორ ვიმართლებდით. მოკლედ მე ეხლა აქ რაღაც შნურებს გამოვყრი, ვეცდები დავქოქო. შენ კიდე ჩუმად იჯექი და ხელი არაფერს არ ახლო დაიმახსოვრე. ვიწყებ. ქართულ სოციოლოგთა ასოციაცია ავრცელებს კვლევის შედეგებს, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში კრიმინალური სიტუაცია გაუარესდა. წინა წლებთან შედარებით გაიგე რა ხდება კაცო? რა ხდება ბიჭო, შენ ნორმალური ხო გითხარი ხელი არაფერს არ მოკიდო მეთქი. რატო ჩართე ეხლა ეს ხა რატო გააკეთე? რას მეჩხუბები, შენ დაქოქე მანქანა? დავქოქავ, თუ დაქოქე მერე. დავქოქავ, დამაცადე და დავქოქავ. დაქოქე მერე, მე რას მეჩხუბები? იცოდე ხელი არაფერს არ ახლო გეუბნები. შეხედე რა კიდე, ხელი არაფერს არ ახლო დაქოქე. ხელი არაფერს არ შენ დაქოქე მანქანა, მე რას ხელი არაფერს არ ახლო, ხელი არაფერს არ ახლო. რა გააკეთე ეხლა ბიჭო? რა გავაკეთე? აი ეხლა რაღაცა ხო ჩართე, რა ჩართე ეხლა? ჰა? მართლა რა ჩართე? რა ჩართე? გათბობა ჩართე? გათბობა რატო ჩართე ბიჭო? ხო გითხარი ხელი არაფერს არ ახლო მეთქი. გამორთე ეხლა როგორც ჩართე ისე გამორთე იცოდე. რა ვიცი რანაირად ჩართე, არაფერი არ არის აქ, ან როგორ ჩართე, ან როგორ გამორთო რა. რა რას წამოგიყვანე საერთოდ რა? აუ. პატრული მოდის. პატრული მოდის. ეხლა ისე უნდა მოვიქცეთ, რომ ყურადღება არ მივიქციოთ. ყურადღება. გინდა ვიკოცნაოთ. გადი, გადი. შენ ნორმალური ხარ ბიჭო, რა უნდა ვიკოცნაოთ, გადი არ გადი ნუ მეხები, ნუ მეხები საერთოდ. ფილმებში ხო არის ეგრე? არ მაინტერესებს ფილმებში როგორ არის. არ გაინტერესებს, ნუ გაინტერესებს. მოვიფიქრე. რა? რასაც გავაკეთებ ამყევი. აყვე? ხო, ამყევი, რასაც გავაკეთებ, ხო. გააკეთებ. გაგა! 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 წავიდნენ ბიჭო, გადავრჩით. გადავრჩით. გაგა! დაყრუდა მე მგონი. გაგა! რა გაგა ბიჭო, ვის ეძახი? რა გაგა ვის ეძახი ბიჭო? ვინ გაგა, რა გაგა ვის ეძახი? მართლა ვინ არის ეს გაგა? ვაიმე რას წავქი? ეხლა მომისმინე იცოდე, საბოლოოდ გეუბნები, სერიოზულად დაჯექი, ხმა არ ამოიღო და ხელი არაფერს არ მოკიდო იცოდე და ხმა არ ამოიღო საერთოდ. გავიგე, დაქოქე შენ მაშინ. ხელი არაფერს მოკიდო, ხელი არაფერს მოკიდო. გაგა. ხელი არაფერს მოკიდო. რა არის ეს? მეხუთე ცენტრი ვარ, გამოხვედი ხაზზე. ცენტრი? მაგას ეხლა ხაზზე რა უნდა? მაგას ძინავს უკვე. რანაირად ძინავს, აინთო ჩემთან. მეხუთე გესმის ჩემი? შენ ხარ? რა? მეხუთე ვარ ცენტრი. მომისმინე? მე თუ მიკითხეს, მე მეექვსე გამოვდივარ. მეხუთე, სად ხარ ტერიტორიულად? სად ვარ ტერიტორიულად? მუხიანში. მუხიანში ვარ ცენტრი. მეხუთე მუხიანშია გამოძახება, ტარიფი 9 ლარი. გასაგებია ცენტრი, გასაგებია. მიდიხარ? ხო მივდივარ, ხო. რა ვქნა, მგზავრი მყავს და ჩადი ეხა რას მიზიხარ? მოიცა რა გამიყოლეს ახლა. გაგიყოლო არა ის კიდე. დაამატე ლარი და გაგიყოლო. რა ამბავია ლარი? რა ვქნა ეხა ბენზინზეა, გაზზე კი არ არის. ვაი. რომელი ხარ? ვაიმე დავითესეთ. დროზე დავითესეთ აქედან. დროზე ადექი და დავითესეთ აქ. ბიჭო, რომელი ხარ? შენ რომელი ხარ? მე გაგა ვარ. გაგა ესა ე? გაგა რომ ეძახდით? ხო გეძახდით გაგა? რა იყო რა ქვემოდან მელაპარაკები? ამოდი სახლში. წამოავიდეთ. სად უნდა ავიდეთ? ერთი წუთი წამოდი. გვეჩქარება, აბა გვეჩქარება გაგა. გვეჩქარება გაგა ბოდიში მერე მოვალ. კარგი გაგა. ეხა კარგი.